მე ვუყურებ რომ ხდება სახელმწიფო ინსტიტუტების ნგრევის მცდელობა რამ განაპირობა და რომელი კომპლექსის ან რისი კომპენსაცია ნამდვილად არ მაინტერესებს ეს საქართველოს მოქმედი პრეზიდენტის სიტყვებია რადიო თავისუფლებისთვის მიცემული ინტერვიუდან პრეზიდენტის მრჩეველი პოლიტიკურ საკითხებში ფიქრია ჩიხრაძე არის ახლა ჩვენი სტუმარი მოგესალმებით ქალბატონო ფიქრია სანამ ვისაუბრებდით პრეზიდენტის აი ამ განცხადებაზე სახელმწიფო ინსტიტუტების ნგრევასთან დაკავშირებით პირველ რიგში მინდა გთხოვოთ ფიძინა ივანიშვილის ინტერვიუს ზოგადი შეფასება ის რაც მოისმინეთ ლიდერისგან რომელიც არის ყველაზე გავლენიანი ადამიანი საქართველოსში რამდენად იყო ადეკვატური და ქვეყნის საჭიროების ასე ვთქვათ საპასუხო რადგან მუდმივად მათ შორის პრეზიდენტი მედია ოპოზიცია არის სამთავრობო სექტორი სხვა თემებს აყენებენ დღის წეს რიგში რომ ეს ჭირდება ახლა ამ პრობლემების მოგვარება საქართველოს და ლიდერისგან ჩვენ ვისმენთ რომ სულ ქვეყანაში არის ძალიან კარგი ვითარება რუსთავიერი რომ გამორთოთ არის ყველაფერი ძალიან კარგად ახლა სოციალურ ქსელში ვკითხულობდი ერთ-ერთი მომხარებელი წერდა რომ გამორთე რუსთავიორი და ნახე რომ ლარის კურსი არის 2.72ო უკვე მოგესალმებით ლევან სხვათა შორის სულ დასაწყისში გადაცემის თქვენ თქვით რომ ეს ორი გადაცემა გუშინ პრეზიდენტის ინტერვიუ და ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა ჟურნალისტებთან პარალელურად მიდიოდა და მე ვფიქრობ რაღაცნაირად სიმბოლური დატვირთვაც ჰქონდა მას ალბათ იმიტომ რომ ის რაზედაც მარგველაშვილი პრეზიდენტი მარგველაშვილი საუბრობდა ამ ინტერვიუში ინსტიტუტების ნგრევასთან დაკავშირებით პრაქტიკულად ჩვენ დავინახეთ უკვე რეალურად აი ამ ინტერვიუში ვრცელ შეხვედრაში ჟურნალისტებთან რომელიც ბატონმა ივანიშვილმა წარმართა გუში იცით მე უსმენდი თქვენს სტუმრებს, გავეცანი გარკვეულ მოსაზრებებს, კომენტარებს ამასთან დაკავშირებით და მე მინდა სრულიად ვეთანხმები უმეტესობა მათგანს, რომელიც მოვისმინე, მაგრამ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კუთხე, რომელიც ალბათ ყველაზე სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით ყველაზე უფრო შემაშფოთებელია ასეთ ვითარებაში. ჩვენ ნახეთ პერიოდი, როდესაც ბიძინა ივანიშვილი იყო პრემიერ-მინისტრი, მე ნახეთ პერიოდი, როდესაც ის წავიდა ჩრდილში და თვითონ როგორც ამტკიცებს საერთოდ ტელეფონზეც კი არ ურეკავდა მაღალი თანამდებობის პირებს და ის საერთოდ არ რეოდა ყოველდღიურ რუტინაში, ყოველ შემთხვევისთვის ის ასე საუბრობდა დიდი ხნის განმავლობაში და მისი ასე ვთქვათ გუნდის წევრებიც იგივე ამტკიცებდნენ, ეს ნოტები ისმოდა გუშინდელ საუბარშიც და შემდგომ ჩვენ ნახეთ გარკვეული პერიოდის შემდგომ პოლიტიკაში დაბრუნებული ივანიშვილი ამჯერად პარტიის ლიდერად და მე ვფიქრობ ეს არის უკვე სრულიად სხვა რეალობა და ამ რეალობას უნდა შევხედოთ განსხვავებული კუთხით. ეს არ არის ჩვეულებრივი პარტია, ხომ, რომლის ლიდერი შეიძლება შეიცვალოს წინას არჩევნოთ ან არჩევნებთან მიმართებაში ან რამე სხვა ასე ვთქვათ პარტიის წესდების მიხედვით. ეს არის პარტია, პოლიტიკური ორგანიზაცია, ქართული ოცნება, რომელსაც აქვს პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომელიც აკონტროლებს აბსოლუტურად ყველა ვერტიკალს და ყველა მიმართულებით, რომელსაც უნდა აკონტროლებდეს ამ შემთხვევაში პოლიტიკური გუნდი და აკონტროლებს იმასაც, რომელსაც პოლიტიკური გუნდის კონტროლი არ უნდა ეხებოდეს. ანუ მე ვგულისხმობ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პარლამენტი, მთავრობა, ადგილობრივი ორგანოები და სამწუხაროდ სამართალდამცავი ორგანოებიც, რომლებიც ასევე კონტროლდებიან პოლიტიკური ინტერესის მიხედვით და სასამართლო სისტემა, რომლის კონტროლის თაობაზეც და დამოუკიდებლობის არარსებობის თაობაზე ჩვენ არაერთი, ასე ვთქვათ, განცხადება გავგიკეთებია სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ეტაპზე კონკრეტულ საქმეებთან მიმართებაში. ჩვენ გუში ნახეთ ადამიანი, ლიდერი, რომელიც არაფორმალურ ლიდერად იწოდებოდა, ოღონდ ამის, ასე ვთქვათ, მამტკიცებელი, ასე ვთქვათ, ღია საბუთები შეიძლება არ იყო და ამის თაობაზე შესაბამისად ისმოდა გაკვრით თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაციების და პარტნიორების შეფასებებში, მაგრამ ეს არ იყო მტკიცებით ფორმაში, მაგრამ მტკიცებით ფორმაში ეს ყველაფერი გაჩნდა მას მერე, რაც დაბრუნდა ბიძინა ივანიშვილი პარტიის ლიდერის პოსტზე, ანუ ფორმალურ მართველობაში და ერთის მხრივ ეს კარგი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ რეალურად ადამიანებს ჭირდებათ იცოდნენ, პრეტენზია იქნება ვის მიმართ უნდა იყოს ეს პრეტენზია
გამოიძია ხელისუფლებაში და თუ რაიმე ასე ვთქვათ პოზიტიური განწყობა იქნება, ამასაც ჭირდება ადრესატი, ხომ? ვინ უკეთესად მუშაობს, ვინ ნაკლებად კარგად მუშაობს, მაგრამ ამ მობრუნებამ განაპირობა რა? და კიდევ ვიმეორებ, მე ბევრ მოსაზრებას ვეთანხმები, რომელიც მოვისმინეთ ამასთან დაკავშირებით. მაგალითად, მედიის კუთხით. ჩვენ გუშინ და დემოკრატიული ინსტიტუტების კუთხით პირველად მოვისმინეთ ძალიან შემაშფოთებელი განცხადებები, როდესაც მაინც და მაინც სიტყვის დონეზე, დეკლარაციის დონეზეც კი აღარ იყო მნიშვნელოვანი მედიის თავისუფლების დაცვა, სამოქალაქო სექტორთან დამოკიდებულება და აღარ დავიწყებ განმეორებას იმ თემებისას, რა დამოკიდებულება იყო რუსთავიორთან მიმართებაში, თქვენს ტელევიზიასთან მიმართებაში, როგორ ასე ვთქვათ, გამართლდა ლიდერის მხრიდან, ვთქვათ, ის რაც სამოქალაქო საზოგადოების მიმართ კეთდება და ეს ხომ არ არის ის, რაც გუშინ ჩვენ მოვისმინეთ და დამთავრდა. ჩვენ ხომ ვიცით, რომ ბიძინა ივანიშვილის მესიც ბოქსი დღესვე უკვე გადაითარგმნა და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ეს გადაითარგმნება და ქმედებაში გაგრძელდება პარლამენტის მხრიდან, იმიტომ რომ პარლამენტი სამწუხაროდ არის უსიტყვო შემსრულებელი იმ ყველაფრისა, რასაც იტყვის და გამტარებელი ბიძინა ივანიშვილი. მე ვიცი ბევრი ადამიანი, რომელიც შეწუხებულია, ვთქვათ, NGO-სთან მსგავსი დამოკიდებულებით, მაგრამ დღეს უკვე გამოჩნდა ნიშნები იგივე უმრავლესობაში, რომ ეს შეწუხებული ადამიანებიც კი ვერ გაბედავენ ამის ფონზე, რომ განსხვავებული მოსაზრებები ქონდა. ანუ სახელმწიფოს, მთელ სახელმწიფო მანქანას მიეცა მესიჯი, მითითება ბიძინა ივანიშვილის მიერ, რომ დიახ, რა თქმა უნდა, დემოკრატიული ინსტიტუტების დასუსტების წინააღმდეგ და მათზე იერიშისთვის და ჩვენ ამის ძალიან ბევრ ცხად მაგალითს დავინახავთ მინისტრების პირით, დეპუტატების პირით, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან. მე ვიყურებ ფაქტს, რომ ხდება სახელმწიფო ინსტიტუტების გრევის მცდელობა, რამ განაპირობა და რომელი კომპლექსის ან რისი კომპენსაცია ნამდვილად არ მაინტერესებს. პრეზიდენტ მარგველაშვილის სიტყვებია რადიო თავისუფლებისთვის მიცემულ ინტერვიუდან. პრეზიდენტი ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს გულისხმობდა? მოდი გავყვეთ ამ თემას, რაც მე შემოგთავაზეთ და ძალიან ცხადი ხდება. არ ახსენეთ, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები სუსტდებაო და სწორედ აი ამიტომ დავსვიეს. დიახ, დიახ. ამ რა თქმა უნდა, ეხლა დამალული არ არის, ამას ბევრი გამოცნობა არ ჭირდება, იმიტომ რომ ბატონი ივანიშვილისაგან ჩვენ გუშინ მოვისმინეთ ასევე, რომ ის არ დაშჯის, ან დაშჯის ვინმეს, რომ ადამიანებმა შეიძლება ჩაიდინონ დანაშაული გავლენის მქონე ადამიანებმა ან თანამდებობის პირებმა, მაგრამ ეს ყველაფერი დამოკიდებულია პარტიის ლიდერზე, ბიძინა ივანიშვილზე, ის ადამიანი უნდა დაისაჯოს თუ არ უნდა დაისაჯოს. ჩვენ მოვისმინეთ ბიზნესის შევიწროების თაობაზე მისი რეაქციები, სადაც მთავარი იყო კონკრეტული დეტალის დაზუსტება, სად მდებარეობდა სარდაფი თუ ასე შემდგომ, და არა ის, რომ ბიზნესზე ზეწოლა ხორციელდება და სრულიად არაუფლებამოსილი ადამიანები, თანამდებობრივად შეხებაში საერთოდ არ მყოფი ადამიანები წყვეტენ ბიზნესმა როგორ უნდა იფუნქციონიროს და ამაზე ჩვენც მივიღეთ მითითება, მესიჯი პარტიის ლიდერისაგან და ეს ასევე გადაითარგმნება ყველა აქტორისაგან, ისე მთავრობის წარმომადგენელთა მხრიდან, პარლამენტის უმრავლესობის მხრიდან, მედიისაგან, რომელიც კონტროლდება ამ შემთხვევაში, ხელისუფლების მხრიდან და ჩვენ დავინახავთ რომ ეს იქნება ორკესტრირებული შეტევა, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით. იგივე ძალიან გახმაურებულ თემასთან დაკავშირებით, ხორავას საქმესთან დაკავშირებით, როდესაც ასევე თვალი დაიხუჭა ყველაფერ იმაზე, რაც ხდებოდა. ძალიან მაინტერესებს ახლა გირგვლიანის თემას, თუ კი ვინმე იცნობს ქართულ პოლიტიკაში და უბრალოდ იცნობს კი არა, არამედ ყველაფერში ჩართული იყო იმ მცირე ადამიანთა შორის, მეც გახლავართ და აბსოლუტურად ყველა დეტალი ვიცი. მათ შორის ბევრი დეტალის გამომზიურებაში მე თავად მიმიღია მონაწილეობა. ისინი როცა ამბობენ, რომ სახელმწიფო მოკლა გირგვლიანი, ცოტა სახელმწიფო მოკლა ეს არ არის, შემდგომი პროცესები იყო სახელმწიფოს თანამონაწილეობის, მაგრამ მკვლელობის განზრახვა იმ წუთშიც არ იყო უბრალოდ სახელმწიფო წარმომადგენელთა თავგასულობამ, დაუსჯელობის სინდრომმა განაპირობა ის ძალიან ძიმე დანაშაული, რომელიც კონკრეტული თანამდებობის პირებმა ჩაიდინეს ამ აბსოლუტურად უდანაშაულო ახალგაზრდის მიმართ. მე მთელი შემდეგი ეს პროცესები შეიძლება პირდაპირ არ იმეორებს ახლა სახელებით და გვარებით, მაგრამ იმეორებს იმას, რომ მოხდა დანაშაულის დაფარვა. იმეორებს იმას, რომ არა ბოლომდე დანაშავე პირები იქნენ დასჯილი და ვიღაცას ხელი დააფარა გამოძიებამ და მხოლოდ
მხოლოდ გარკვეული ნაწილი აღმოჩნდნენ განსაშდელი სკამზე. ვიღაცა შეუმსუბუქდა დანაშაული და ამაში პარლამენტმა მიიღო მონაწილეობა. ეს ყველა მონაწილეობა ჩვენ სახეზე გვაქვს და სისტემურ დანაშაულზე და მის მფარველობაზე როდესაც არის ლაპარაკი, რაც იყო აქილევსის ქუსლი და დიდი უბედურება წინა ხელისუფლების პირობებში, სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ, რომ ეს ჩამოყალიბდა ასევე დიდ უბედურებად და ყველა იმ ადამიანმა, ვინც ამ მოჯადოებულ წრეს დღეს ემსახურებიან, მათ ასევე მიიღეს ბიძინა ივანიშვილისაგან დავალება, მესიჯი, რომ ასე გააგრძელონ, რომ ეს არის სწორი. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ამაზე არა, ეს ძალიან ხო, იმიტომ რომ ეს კუთხე ძალიან მნიშვნელოვანია. დავასრულებ და კიდევ ერთი თემა, რომელსაც პრეზიდენტობის კანდიდატს ედავებოდა მთელი ქართული საზოგადოება და გუშინ ვთქვათ რუსეთ-საქართველოს ომთან დაკავშირებით ასევე ძალიან ძაფრი ფორმით მოვისმინეთ ჩვენ ბიძინა ივანიშვილისაგან. ჩვენ რა არის ეს? მე ვსვამ შეკითხვას. ჩვენ ყველა მიმართულებით მივიღეთ მესიჯები აი ამ ლიდერისაგან და დღეს ეს მესიჯები უკვე უნდა ითარგმნოს თუ არა საგარეო პოლიტიკაში. ეს უნდა იყოს თუ არა სახელმძღვანელო მესიჯები და ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ საგარეო საქმეთა მინისტრმა უკვე დაწყებული აქვს ან ამ მესიჯბოქსით იწყებს მუშაობა საერთაშორისო საზოგადოებისაგან. შესაბამისმა კომიტეტმა და ყველა დეპუტატმა, ვისაც რაიმე საერთაშორისო ურთიერთობაზე მიუწვდება ხელი, ამ მესიჯით უნდა იმუშაონ და ეს ხომ ვიცით, რომ საქართველოს წინააღმდეგ მუშაობა არის. ეს არის ძალიან მძიმე კუთხე იმ ყველაფრისა, რაც ჩვენ მოვისმინეთ გუშინ და ამას ჭირდება ძალიან სწორი, ადეკვატური რეაქცია ყველას მხრიდან, იმიტომ რომ ვამბობ, ეს არის რიგითი ინტერვიუ, რომელზეც შეიძლება გაგვეღიმოს, რომელზეც ვთქვათ, რომ აი მოვისმინეთ კიდევ ჩვეულებრივი რამ, ჩვენ მოვისმინეთ ძალიან მძიმე რამ, სწორედ სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით გუშინდელი ინტერვიუს სრულობის დროს. გადავაცილეთ, მაგრამ სანამ დაასრულებთ, აუცილებლად უნდა გკითხოთ, რატომ არ ახსენა გუშინ პრეზიდენტი მარგველაშვილი, ის მიდის და პრობლემა აღარა ამისთვის, თუ რა იყო ფაქტორი? იცით, ვერ გეტყვით, მას ჰქონდა თავისი გეგმა, რომლის მიხედვითაც უნდა წასულიყო ეს ყველაფერი და ეს გეგმა მერე აშკარად ჟურნალისტების აქტიურობის ყოველ პრეზიდენტის პოსტიდან წარმავალ მარგველაშვილს ეთქო, მარგველაშვილი ვეღარ ჩაჯდა ეთქობა მის გეგმებში. მადლობა პრეზიდენტის მრჩეველს პოლიტიკურ საკითხებში. ყოველ შემთხვევისთვის მარგველაშვილს მიეძღვნა მთელი 4 წელი მათი მხრიდან და ის თემები, რომელზედაც მარგველაშვილი ამ 4 წლის განმავლობაში ლაპარაკობდა და ამბობდა როგორც პრობლემურს, ეს პრობლემები დადგა ყოველს თვალწინ და ძალიან თვალნათლივ. მადლობა ფიქრია ჩიხრაძეს, რომელიც იყო დღისამბების სტუმარი. დღისამბები 2 საათზე ამით დასრულებულია. ჩვენ შევხვდებით პირველის პირდაპირ ეთერში ზუსტად 4 საათზე და პოლიტიკოსებთან ერთად შევაფასებთ ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს.